გამარჯობა ჩემო მეგობრებო. მინდა რომ ყურადღებით მომისმინო, გინდა მიიღო ნებისმიერი მინქოინი, ანუ კრიპტოვალუტები, ნებისმიერი, ოღონდ მინქოინები. ბიტკოინი, ეთერიუმი, ლაიტკოინი, დოჯკოინი, რიპლის ქოინი, სრულიად უფასოდ ინვესტირების გარეშე, ინვესტიციის ჩადების გარეშე. არანაირი ინვესტიცია არ გჭირდებათ. უბრალოდ გჭირდებათ ლინკზე დარეგისტრირება, რომელსაც დაგიტოვებთ ჩემს YouTube არხზე. უფასო ქოინები ლათინურად, ინგლისურად ან ქართულად უფასო ქოინები და სატოშები შეგიძლიათ ჩაწეროთ YouTube-ზე, ვინც Facebook-იდან ნახულობთ, ლინკსაც კი დავტოვებ, მაგრამ ვინც უბრალოდ ხვდებათ ჩემი ვიდეოები YouTube-ზე ჩაწერეთ უფასო ქოინები ინგლისურად ან ქართულად, უფასო ქოინები და სატოშები. დაალაიქე ეს ვიდეო, გამოიწერე არხი, გააქტიურე ზარისხილაკი, ყველაზე რათა არ გამოტოვო ჩემი საიტები, აპლიკაციები. ეს საიტები მოგიტანთ მცირე შემოსავალს, მცირეც. დამატებითი შემოსავალი გექნებათ. რა თქმა უნდა, ამ საიტებს დრო სჭირდება, ზოგი საიტი წლები მუშაობს, ზოგი საიტი იტესტება და ზოგჯერ ითიშება, მაგრამ ეს ჩემი ბრალი არ არის. ამ საიტების შემქმნელი მე არა ვარ. უბრალოდ ვიყენებ, სანამ მუშაობს და ანუ გარანტიებს ვერ გაძლევთ, ანუ კრიპტოში გარანტიები არ არსებობს. და ზოგადად არაფერში არ არსებობს გარანტია. არც კრიპტოში არ არსებობს გარანტიები, გარანტიებს ვერ მოგცემთ. რა თქმა უნდა, ეს საიტები 50,000 არ მოგცემთ. 20 დოლარს და 100 დოლარს და უცებ არ მოგცემთ ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ესენი ნელ-ნელა გიგროვდებათ, მაგრამ გიგროვდებათ. ზოგი, ანუ მე რომელ საიტებსაც გთავაზობთ, ანუ მაგ დიდი ალბათობით ამ საიტებიდან გადის რა თქმა უნდა, რამოდენიმე საიტზე ვაგროვებ უკვე, იმიტომ რომ ეს რომ ცოტა გიგროვდება, ანუ სატოშები რომ გიგროვდებათ, სატოშები არის ჩვეულებრივი რო შეგიგროვებიათ, ანუ ხურდები რო შეგიგროვებიათ ერთი ლარიდან მაგალითად. 10 თეთრიანი, 20 თეთრიანი, ეგეთი რაღაც სატოშები, კრიპტო სატოშები, ამიტომ მეგობრებო, მინდა რომ გარკვეული იყოთ და მე არაფერს არ გატყუებთ. უბრალოდ გთავაზობთ საიტებს, რომელიც არანაირი პრობლემა არ გექნებათ, არც პირადობის მითითება გჭირდებათ ჯგირ, არც რა ქვია, სხვა რაიმე მსგავსი, თუ რაიმე იქნება ვერიფიკაციაზე, იქ უკვე წაიკითხავთ იმას, რა ქვია, რაც საიტზე რაც არის და რევიუებსაც ნახავთ, ნახვებს, ანუ რამდენი აქვთ, რამდენი იუზერი ყავს და ასე შემდეგ, რომ ნამდვილად კარგი არის. გამოიწერე არხი უფასო ქოინები ინგლისურად ან უფასო ქოინები და სატოშები ქართულად. ესე ნელ-ნელა ცოტა-ცოტა მოაგროვეთ. არის საიტები ლიმიტირებული, რომელიც მაინინგის საიტებია ლიმიტირებული, მაგასაც დავდებ და მაგაზე კიდეც მაქვს დაწერილი აღწერაში, რომ არის ლიმიტირებული არის, რომ მუშაობს სადღაც 2-3 კვირა შეიძლება ერთი თვეც იმუშაოს, ვერ. მაგას ვერ გავაკონტროლებთ და დანამდვილებით არავინ არ იცის, როდის გაითიშება საიტი. ამიტომ გარანტიებს არ ვიძლევი. უბრალოდ მოაგროვეთ ცოტ-ცოტა, ნელ-ნელა დარეგისტრირდით ჩემი ლინკით, ამით რა თქმა უნდა მეც დამეხმარებით, თქვენც დაიწყებთ მოგროვებას. გთავაზობთ აპლიკაციებს, საიდანაც ვიდეოების ყურებით იღებთ ცენტებს, ანუ დოლარის ცენტებს, სხვადასხვა თასქების და სხვადასხვა დავალებების შესრულებით იღებთ ამ ყველაფერს. გთხოვ, რომ იაქტიუროთ, ვინც მიყურებთ, დაალაიქოთ ვიდეო, ნუ გეზარებათ, მეგობრებო, დალაიქება რა იყო, ერთი პატარა წკაპია, დააწვებით და ლაიქი ექნება. დაალაიქეთ ვიდეო და წარმატებებს გისურვებთ. მოაგროვეთ თქვენც სრულიად უპრობლემოდ ყველა ნებისმიერი კრიპტოვალუტა, რომელსაც შემოგთავაზებთ, იქნება უფასო, ჯერჯერობით უფასო და რომელიც იქნება ფასიანი, იმაში დიდი ძალი ინვესტიციის გაკეთება არ მოგიწევთ. წარმატებებს გისურვებთ სულ ყველას. გამოიწერი არხი უფასო ქოინები ინგლისურად ან ქართულად. უფასო ქოინები და სატოშები ჩაწერეთ YouTube search-ში ან Google-ში ჩაწერეთ, იქაც ამოგიგდებთ და ჩვეულებრივად დაიწყებთ თქვენც მოგროვებას. რა თქმა უნდა, საიტის ლინკებს დაგიტოვებთ ვიდეოს აღწერაში, ყოველ ვიდეოში მშვები, ვტოვებ და წარმატებები სულ ყველას, ჩვენ კი დავიწყოთ. გამარჯობათ ჩემო მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი, ახალი საიტით. შენგან გამოიწერე ჩემი არხი უფასო ქოინები ინგლისურად, უფასო ქოინები და სატოშები ქართულად. გამოიწერი არხი, გააქტიურე ზარისყილაკი ყველაზე, რათა არ გამოტოვო ჩემი მომდევნო საიტები და აპლიკაციები. ამ საიტებით შეგიძლიათ უპრობლემოდ, სრულიად უფასოდ მიიღოთ ქოინები, მინ ქოინები, რომელ ქოინსაც განვიხილავ, სრულიად უფასოდ შეგიძლიათ. დარეგისტრირდით და თქვენც დაიწყეთ მოგროვება. წარმატებული დარეგისტრირება და მოგროვებას გისურვებთ. სანამ რა თქმა უნდა გადავალთ საიტზე, მანამდე რა თქმა უნდა რეკლამების დამბლოკველი უნდა გავთიშოთ. რადგან ეს საიტები გვიხდის რეკლამებით, თუ რეკლამები არ იქნება, რა თქმა უნდა ქოინები, ანუ არ დაგვერიცხება. საიტები ეს, ანუ რეკლამების დაბლოკველი არის კინოებზე რო რეკლამები არის, იმას ბლოკავს და აღარ გვაწუხებს ზედმეტი რეკლამები, ძალიან კარგია. ამიტომ შეგიძლიათ გამოიყენოთ, მაგრამ როდესაც მუშაობთ და აგროვებთ coins, აუცილებლად უნდა გათიშოთ. ზოგ მომენტში ჭირდება გათიშვა, ზოგ მომენტში არ ჭირდება, მაგრამ ამ მომენტში ჭირდება. ახლა კი გადავიდეთ საიტზე. დღეს განვიხილოთ ტრონი, ანუ ტრონის coin-ი, ანუ დღე ის არის რა თქმა უნდა დაბალი ფასი აქვს ტრონს, მაგრამ არ ინერვიულოთ, აქვს პოტენციალური რომ მოიმატებს. აი ეს არის მინქოინები. და განვიხილოთ ტრონი, ანუ TRX. TRX ტრონი. ვაწვევით sign up, გავივლით ეხლა რეგისტრაციას. შენ კი აუცილებლად გამოიწერი არხი, გააქტიურე ზარისხილა კი ყველაზე, რათა არ გამოტოვო ჩემი მომდევნო საიტები. აუცილებლად. ჩემი უკანა, ამის უკანა ვიდეო, რა თქმა უნდა, იქნება აქ სადღაც და ისიც იქაც გადადით, იქაც დარეგისტრირდით და დამილაიქეთ და გამომყევით მეგობრებო, თქვენი აქტიურობა ძალიან მჭირდება, დაალაიქეთ აუცილებლად ვიდეო. ნუ დაგეზარებათ ლაიქი. თუ რამე ვერ გაიგოთ, დაწერეთ კომენტარებში. საიტის ლინკს, რა თქმა უნდა, დაგიტოვებთ ვიდეოს აღწერაში და ყველა საჭირო ლინკს დაგიტოვებთ ვიდეოს აღწერაში. წერთ name-ი, მერე მოქმედი email-ი, რა თქმა უნდა, მოქმედი email-ი, იმიტომ რომ იქ მოგვივა ვერიფიკაციის ბმული, საიტზე, საიტს რო ვერიფიკაცია გავატაროთ, ანუ email-ზე მოგვივა. თუ საიტზე ვერიფიკაციას არ გავატარებთ, რა თქმა უნდა, თქვენ რასაც შეაგროვებთ, იმას ვერ გაიტანთ. Email-ი, პაროლი, გავიმეორებთ პაროლს და sign up. სულ ეს არის მეგობრებო. Login, ვაწვევით login. ეხლა შევალთ ჩვენ საიტზე და გაჩვენებთ. ძალიან მარტივია, როგორც წინა საიტი იყო მარტივი, ესეთივეა ესეც. ვაწვევით დაბლა. და ვაწვევით claim. ყოველ ერთ საათში შეგიძლიათ ამ საიტზე შემოსვლა და დააჭიროთ claims. ვერიფიკაციის ის რაღაც პატარა ის პტიჩკასავით გამოგიჩნდებათ ან აქ, ან აქ ლოგოზე ვაწვევით და setting ვაწვევით მათ და აი მერე აქ ეწერება ვერიფიკაცია და იმას უნდა დააწვეთ და მესიჯი გაგეგზავნებათ email-ზე. მესიჯი მოგივათ email-ზე. როდესაც გადახვალთ email-ზე მერე, რა თქმა უნდა, ბმულზე გადახვალთ და ვერიფიკაციას ბმულზე როდესაც გადახვალთ, ისევ ამ აქ გადმოგიყვანთ და მარტივად გაატარებთ ვერიფიკაციას. გატანას რაც შეეხება ვაწვევით withdrawal. და ტრონის, ანუ გინდ ტრონ Binance-იდან დააკოპირეთ ტრონის TRX-ის, ანუ მისამართი გინდ. Faucet Pay-დან დააკოპირეთ, გინდ K-Wallet-იდან დააკოპირეთ, რა თქმა უნდა. ამ ყველა ამ ლინკს დაგიტოვებთ ვიდეოს აღწერაში. აი ეგ არის თვითონ ტრონის ისა და ეგ არის Binance-ის ისა. B ეს არის network-ი, ანუ network-ი B E P 20, B E P 20 არის network-ი. ეს network-ი უნდა მიუთითოთ Binance-ზე და ტრონის მისამართი, რა თქმა უნდა. სულ ეს იყო მეგობრებო, რაც მინდოდა მესწავლებინა, წარმატებული მოგროვება, სრულიად უფასოა, თქვენ შეგიძლიათ მოაგროვოთ დროებით. შემდეგ ვიდეოებამდე. დროებით.